საღამომში დობისავ ტელეკომპანია მაესტრო, რადიო მაესტროსთან ერთად განაგძობ საგანგებო ვითარებაში მაუწყებლობას. სწორედ ამიტომ ვართ დღეს ჩვენ ზუსტად აქ, ამ სტუდიაში და არა ჩვენ სტუდიაში, საიდანაც როგორც წესი გადიოდა გადაცემა ჩვენ, მაგრამ ჩვენ ეთერშია. სიამოვნებით წარმოგიდგენ ჩემ სტუმარს, რამე საყვარელზეს, რომელთან შევთანხმდით, რომ ჩვენ გარკვეულწილად შევაჯამებდით, რით იყო მნიშვნელოვანი ეს წელი, გასული წელი, იმიტომ რომ უკვე დეკემბერია, მალე უნდა შევაჯამოთ რა ხდებოდა საინტერესო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ წლის განმავლობაში, რომელიც ამჯერად შევეცადეთ, რომ აი ზამთ პოლიტიკაზე არ გაგვემახვილებინა ყურადღება, უფრო საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ფაქტები ჩვენს გაგვეხსენებინა და თქვენთვისაც შეგვეხსენებინა. მე არ ვიცი მსოფლიო რით დაიმახსოვრებს 2011 წელს, ალბათ უფრო იაპონიის აი საშინელი მიწისძვრით ან ნორვეგიაში განვითარებული მოვლენებით, მაგრამ მე რომ ვიხსენებდი არქივში რო დავიწყე, ასე ვთქვათ, გადახედვა რა ხდებოდა, ჯერ ერთი მეგონა რომ რაღაც მოვლენები კარგი ხნით ადრე მოხდა და არა წელს. თურმე სულ ანუ მოვლენა გახსოვდა ოღონდ. ხო, პერიოდი მეგონა რომ დიდი ხნის წინანდელი ამბავი იყო, რაც მე მახსოვდა. დღეს ადამიანის უფლებების დაცვის დღეა და მოდით მაინც 2011 წლის შეფასება სწორედ ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტების გახსენებით დავიწყოთ. ადამიანის უფლებების საკითხით. იქნება რა გვენდან, იქნება ბიცავდნენ, იქნება რაღაცა. ხო, ადამიანის უფლებები და საქართველო 2011 წელს. Ну, რა გითხრათ, თამა. მაგ საკითხზე ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ჯგუფი არის ჩართული. და ადამიანის უფლებებზე ბევრი მუშაობს საქართველოში, რაც თავისთავად უკვე მიუთითებს იმას, რომ ეს საკითხი არის გარკვეული სიმწოვის. Da meri rodesa çakı da vimat angari şeps gargulu simtoviz ki ara az katastrofun gomare oba gayişli ba tuvalci. Metri ton arvar me imadgan ise bir ogur tedi sazı gadu eba imat informaciyi sarge bulup da ეს ინფორმაცია ტენდენციური იმდენად არის, რამდენად ფაქტებზეა ლაპარაკი. ციხეში მომხდარ ფაქტებზეა ლაპარაკი, საშინელ ფაქტებზე. საკუთრებასთან დაკავშირებული უფლებები როგორ ილახება, ირღვევა. სიტყვის თავისუფლებაც ადამიანის უფლებათა ერთ-ერთი შემდგენელია და სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით არა მარტო ჩვენ, არამედ უცხოელებიც საყვედურობენ, ისევე როგორც ციხის თემაზე. სამართლიანი სასამართლოს უფლებაც ადამიანის უფლებაა და ამაზეც უცხოელებიც საყვედურობენ. ანუ ის საყვედურები, რაც ადამიანთა უფლებებში აღინიშნა რაღაც პირველ ეტაპზე, პრაქტიკულად უკვე 1-3 წელიწადია ხელუხლებლად რჩება მდგომარეობა, თუ არ უარესდება, თორე არ უკეთესდება და ასევე ბეჯითად გაღიმებული სახით მეგობრული ტონით ყოველთვის გვეუბნებიან, რომ აი ეს საკითხები არის მოსაგვარებელი. აი თქვა ჩვენს, მე მინდა მცირე ფრაგმენტი შეგახსენოთ თქვენს და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშიდან, რომელიც წელს აპრილში გამოქვეყნდა და რომელშიც შეფასებული იყო 2000 წელს საქართველოში რა მდგომარეობა იყო ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. ნათქვამია, რომ დაცვის სფეროში რამდენიმე მიმართულებით მნიშვნელოვანი წარმატების მიუხედავად, ძირითად პრობლემებს შორის რჩება პატიმართა ცუდი მოპყრობის, თვითნებური დაკავებების, კანონის შერჩევითი გამოყენების და ბიზნესზე ზეწოლის შემთხვევებზე არსებული ცნობები. მაშინ სხვა შორის ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ეს იყო თქვა საქართველოდან გაგზავნილი არასამთავრობო ორგანიზაციების, მათ შორის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ცნობები და არა სახელმწიფო დეპარტამენტის, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტში გადაუმოწმებელი ინფორმაცია, როგორც წესი, არ ხდება ხოლმე. Და როგორც წესი, რამოდენიმე წყაროდან არის ყოველ როგორც წესი. მე მაინც მინდა გავიხსენო ის კონკრეტული ფაქტები, რომლის მომსწრენიც ჩვენ ყავით. ჩვენ ზოგადი დასახელება ერთია და მე კონკრეტული ფაქტები კიდევ არის. პირველი, რომელიც იყო და ალბათ გაუკვირდება, რომ წელს იყო 3 იანვარს, როდესაც გმირთა მოედანზე ომის ვეტერანების სრულად მშვიდობიანი აქცია იყო და შემდეგ უცებ მშვიდობიანი და კანონიერიც. და კანონიერიც, რომელიც, ნუ, დარბევით თუ დაშლით, საკმაოდ არა სასიამოვნო ფორმით მოხდა ეს ყველაფერი და 11 მონაწილე დააჯარიმეს სასამართლოში, მიიყვანეს და ასე შემდეგ.
Şimdi ki o sakma otisiti usiyamın o prosesi, rotsat droybiti tavşsa prensentre biden daha etkiz devnile biz gamusakla biz prosesi romlis format asabı ko absolut rat miyuga beli. Praktik olarak o prosesle bula, şu utakme bula tolsun, tolsun sekhal gaptkile biz gerdek. Onlar söyledi şu utakme bula, oraya karış şu resmi gram alır. Ne maşini o ram deni megan tıxda bas kaçıyor da Amnesty International, biz romda protest ede formas, da imas rom isat çoru beli parti romel tam dev. Nüllebi şes tavazes, sas korbut burald kamu sade gari, koçun da guabutsun nesde nüllebi, rasa katemen de potsko etsarşı, zan sa interesova. Ritsi irçenin tavs. Tatma onda. Da, nu kalaz albat upro isete, tasa maksoru beli, usta yuksima esis. Zapri. Ha, kalaz upro. İrhatom xteba, ramazim toro, itit, xeyli suplebistviz, nebis meristviz, man çorçuveni xeyli suplebistvizat, რომელიც ამბობს რომ ისი პარტნიორი ქვეყანა არის დასავლეთი ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპა არ უნდა იყოს თითქოს სულ ერთი როგორ შეფასდება მისი დემოკრატიულობა და ადამიანის უფლებების დაცვა ზუსტად აი ამ მისი პარტნიორების მხრიდან ეს რომ თუდად შეფასდებოდა ამას რომ მოყვა თქვათ რეაქცია რომ იყო ლაპარაკი რომ უნდა იყოს გამოძებული 26 მაისი აღარ ლაპარაკობს ანდრო გირგლიანის საქმის მოგება სტრასბურგის სასამართლოს დასკვნაზე საიდანაც ირკვევა რომ მთელი სტრუქტურა იყო სახელმწიფო სტრუქტურა მონაწილეობდა საქმის გაყალბებაში რატომ კეთდება მაინც ეს ხომ ჩანს არა ეს ვერ დაიმოქმედა ხო ბძანეთ რომ პოლიტიკას არ შევეხება არა ნუ ადამიანს უფლებ ხო ჩვენ ცხოვრებაში პოლიტიკა ესე შემოდის რომ სამწუხაროდ ისგვეხება სამწუხაროდ და მე უკვე თქვენ გირგლიანის საქმე ახსენეთ და ალბათ ამ ჭრილით რო გავხედოთ იქ ვაზაგაშვილისა და იმათი ტრაგიკული სიკვდილი რომელიც შეიძლება გაუგებრობას შეიძლება არაპროფესიონალისტს მიაწერო მერე უკვე გირგლიანის საქმე სადაც უკვე არაპროფესიონალიზმი აღარ ითქმის და უკვე მიზან მიმართული დევნა არის ერთი კონკრეტული ადამიანის, რამაც მისი დაღუპვა გამოიწვია. და მერე 26 მაისი, სადაც ერთი ადამიანის დევნა კი არ იყო მთელი, ამხელა რამოდენიმე ათასი იყო, ხო, 2-3 რამ დამდგოთ იყო. და მათი ტომარაში მომწყდება შემდეგ უკვე რამოდენიმე სიკვდილი, რომლის მიზეზები დაუდგენელია. ოფიციალური ვერსიით დაუდგენელია. აი ეს ხაზი გვიჩვენებს როგორ მძიმდება ნელ-ნელა ამ მდგომარეობა. ვაზაგაშვილი გირგლიანი და მერე უკვე მაღაზიის თავზე ნაპოვნი გვამი თუ სხვა უზე უკლოდ რამოდენიმე დაკარგული გამოთხრილი თვალგამოთხრილი ადამიანი ღირსების შელახვაზე რო აღარაფერი ვთქვათ ეს რატო აი ესეთი მრუდი და მძიმეების მრუდი რატო ჩდება ალბათ ისევ და ისევ იმიტომ რომ პირველივე შემთხვევებზე ვერც საზოგადოებამ გამოიჩინა და ალბათ ვერც გამოიჩენდა შესაბამისი სიმტკიცე სიჯუტე იმაში რომ დასაცავი ადამიანის უფლებები და ვერც გამოიჩენდა იმიტომ რომ როცა მან რაღაცის გამოჩენა და პირა ბოლოს მივედით 26 მაისამდე ხო და არც დასავლეთი არ რეაგირებდა ამ მოვლენებს. არ რეაგირებდა ერთზე, მეორეზე, მესამეზე და ნელ-ნელა ძალაუფლება ადამიანს უკუნესოდა, ნელ-ნელა კიდევ უფრო და უფრო მძაფრი გახდა სასჯელი. ამასთან გავიხსენე ზიმბარდოს ექსპერიმენტი ერთ-ერთ კონტექსტში და ამ კონტექსტთან დაკავშირებით. ფილიპ ზიმბარდო ცნობილი ექსპერიმენტი, უბრალოდ ვიმეორე მათთვის, ვინც შეიძლება არ იცოდეს, ჩაატარა ექსპერიმენტი, სრულიად შემთხვევითი წესით, პირველ მეორეზე გაათვლევინა და ადამიანები, ახალგაზრდები გაყო ორ ჯგუფად, ერთს პოლიციელები დაერქვა, მეორეს ბატიმრები. კვირი და უნდა გაგრძელებულიყო რაღაც 10 დღე თუ ერთი კვირა. ექსპერიმენტი ბოლომდე ვერ მივიდა.
იმიტომ რომ პოლიციელის როლში შესული ადამიანები იმხელა სადიზმს იჩენდნენ პატიმრების მიმართ, რომ იმის გაგრძელება აღარ შეიძლებოდა. Და ამ დროს არაფერი არ იყო გარდა როლის, პირობითი როლის. Და ეს პირობითი როლი, როცა იცი, რომ შენ ყველაფრის უფლება გაქვს, საშენელებებს გაკეთებინებს ეს შეგნება, რომ ყველაფრის უფლება გაქვს. İm ertkiriyan eksperiment. Şehzat armağan edeniz. Rosa xeli süprebaşı yari. Gundi. Romasa xeli süprebaşı opnis dedi gamut stili. Barga açın yarız. Am gundi selitas da arz imat. Vins mat işem sürülü beli ya. Anu akla zaqayınlı ya umravlı suba. Xo am sape xurs. Da iz gundi gırtın opsuru mat qoda pre süpreba akut. Şigini tkeli masaklı obastan qoda peri gavu idatrat surdat. Da dasavlet romasat angari suçevet. Sağlıcına oku reakciyası, arıcılığı var araperiz. Zimbardos efekt sürüyüptük. Umbralı dedi de trakik olmaçta bepşi de. Eksperimente şimdi çoğutu çarabin arar. Anu, şeyle bayit kuasrum, itirağı hak irgulayan sakmasın. Hamdülat irgo reakciya, memaksos, armut politik uri, arteyebi, aramet. Şoki iqo, saliyan bevristuiz. Vaza Gashvilze, maşin sahalı kudam çolu iqo Sozar Subari da, iz şeestro, misi aparatis tanım şomeli ayam, srolebs da obedurebas da, nu, mutsme iqo. Sıçkali mutsme iqo. Hamdülat. Anu, პრინციპში, ანუ ხელისუფლებაზე როგორ შეიძლება ზემოქმედება, ანუ გამოდის დასავლეთი, რომელიც, ნუ, კი რა ამბობს, ეგრეც არ არის, რომ არ უთითებს. Убралот ისე უთითებს, რომ ზრდილობის პარლამენტიდან, ნუ, კომენტარი შეუძლია თავის მიმეხედვით გააკეთოს მსმენელმა და ხელისუფლება ისმენს და იმ კომენტარს აკეთებს იმ ვერსიით უსმენს, რა ვერსიაც მას უფრო აწყობს. ეს არ არის მარტო ჩვენ დამე დასავლეთი მასეთი სტილით. İgibe arabul koknabıza eklaro oradabiz senci moyekçez arabul koknabıza arabiz ruh araks orda am koknat manamdı. Sanım ağrı ipetka manamdı, xo artsarapari arma. Uzat yormuz telçadı, xo da aklı bir analogi uri iqo, maddam midam okede bulu bat. Sesini, real urat esini partneri bi iqmen da savletiz, xo, praktik olat ayes lideri bi. Da madda savleti uqimo da, eubne bu da megobrulat ra armostuz. Oğul met amisiket prosesi armediyordu da. İsini sakızılıbdan köknes ise martos rogurt matüsü prokhel sakrali iqo. Rağat moment amde mere uqo. Mere xalqma gadaçvida sakitxi. Tore dasavleti mere xalq saqva. Ru ar chemurchenli iqo protsesebs mere chaerto imdan ramdanta tsuke xalqma ну aepsut piala da mere moxta praktikulat ara politikuri protsesebi iqo. Stekiyori protsesebi moxta ro. Da, rama sxvat shurs, ai me ekhla khans randomne gamokitkhvats gartselda martalia სხვა სხვა ორგანიზაციების მიერ გაკეთებული, მაგრამ მე კარგად მახსოვს 2009 წელს, როდესაც აი საკმების აქცია უკვე დაწყებული იყო, მაშინაც იყო გამოკითხვა, სადაც გამოკითხულდა 70%-ზე მეტი ამბობდა, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების გზით. Ანუ ჩვენ ყველამ რაღაცა ის ეტაპი გამოვიარე და ნახეთ არა არჩევნების გზით, როგორ შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი, რომ მაინც გვინდა ყველაფერი კანონის ფარგლებში მოხდეს ყოველგვარი ძალადობის გარეშე. ამავე გამოკითხვებში ძალიან საინტერესო იყო ის, რომ ბოლო წლების განმავლობაში არ შეცვლილა იმ ორგანოს თუ იმ დაწესებულებს, თუ არ ვიცი, ვის მიმართაც ყველაზე უფრო მეტი ნდობით არის განწყობილი ქართული საზოგადოება. Მე ვგულისხმობ სტრუქტურის მიმართ, ეს არის ქართული მართლმადიდებლური ეკლესია. Წელს იყო ორი ძალიან საინტერესო ესეთი ფაქტი და თქვენი აზრი მაინტერესებს, ანუ ამ შემთხვევაშიც რასთან მქონდა საქმე, როდესაც აი ეს რელიგიური დამოკიდებულება და ეს გრძნობები კინაღამ ცუდი მიმართულება კინაღამ შეიძინა. Მე ვგულისხმობ პირველი შემთხვევა იყო, როდესაც თურქეთთან კულტურული ძეგლების თუ არსები აღდგენს, მე არ მახსოვს ამ კანონს ხელშეკრულებას რა ქვია ზუსტად, მაგრამ საუბარი იყო, რომ ბათუმში უნდა აღდგენილიყო აზიზის მეჩეთი, რაზეც საკმაოდ კრიტიკული განწყობა შეექმნა აჭარაში და შემდეგ უკვე მთელ საქართველოს მოედო და გამოსვლებიც იყო ამასთან დაკავშირებით, როდესაც რელიგიური გაერთიანებების სტატუსის შესახებ კანონის საკმაოდ სწრაფად მიიღო პარლამენტმა ისე, რომ
რეალურად რა იყო ამ კანონის უკან, რა იდგა და რას გულისხმობდა, მათაც კი ვინც აპროტესტებდა, მე მგონი მათაც კი არ იცოდნენ. აი ესეთი, როგორ გითხრათ, თამაში თუ ცეცხლთან თამაშია პრინციპში ხა რელიგიასთან თამაში. Ну, გამოჩნდა კიდეც, რომ ცეცხლთან თამაში იყო. Და რატომ რამ გამოიწვია, ანუ რატომ მოინდომა ვიღაცამ ეს თამაში ცეცხლთან? ჩვენ ხო აღიშინოდა, რომ შეიძლება ხელები დაეწვა, ამიტომ რომ მე ჯერ ერთი ხო შეიძლება არ ეშინოდაც, ამიტომ რომ ესე და ესე გამოუცდელობა. Მაგრამ იმ პერიოდში იყო, ну, კანონის თაობაზე, იმ პერიოდში იყო სომხური დელეგაციის ვიზიტი და ამ ვიზიტმა დაძაბა საზოგადოების ყურადღება. Მით უმეტეს რომ ამ ვიზიტში გაჟღერდა სწორედ პრეტენზიები რელიგიურ თეორიკ საკითხებზე, ხო, დაძრებთან დაკავშირებით და აი ამ დაძაბული ყურადღება დრო რო გასულიყო შეიძლება არც არ არის არ ქონდა გატარე გაეტარებინათ აი ამ დაძაბულობის პიკზე ზედ დაედო ეს კანონი და რა თქმა უნდა შინაარსი გადაიტანეს რომ ესე იგი რაღაც ხდება ქართველების და ამ დროს რაც თავარია პატრიარქი ითხოვს რომ ცოტა ხანს დავიცადოთ ვიმსჯელოთ აი პატრიარქის თხოვნა იყო ის გადამწყვეტი ფაქტორი, რამაც და პატრიარქს უჯერებენ. Ну, ესე იგი, ну, ვიჩქა მთელ საზოგადოება გაუცებული იყო და რეაქცია მაგაზე მიცეს, აჩქარებაზე მიცეს, თორე თვითონ კანონის შინაარსზე არ ყოფილა ამხელა ემოციები. ემოციები ძირითადად აი მიღების წესზე იყო. Rato gaketta, da ufikrebulobis gaketta, gamo gaketta, tu raime politikuri shinaarsi, da tvirtva konda aset achkarebas, es kuluarebi sanam ar gaixsneba da albat arasodas ar gaixsneba, shignit ra khteboda am protsesebshi, ikamde tneli satkmelia. Magram tavistavat is rom kartuli eklesia is aseti piki ეხლა ხანს ჩატარებულიც ხო მოკლედ 90% დაბლა ის არ ჩამოდის თუ საიტი მიდის იზდება ზემოთ და ასეთი პიკი რა თქმა უნდა ხელისუფლებას უქმნის დისკომფორტს ნუ ხელისუფლებას კაი მე ასე დავარქოთ ყველას ვისაც რეიტინგი უნდა ყველა პოლიტიკური პარტია ვისაც დაბალი აქვს ისეც ხდება ეკლესიას მიეწებოს და იმით გახდეს უფრო პოპულარული, ვისაც თვითონაც მაღალი აქვს, მაშინ იმისთვის ეს დისკომფორტის ეჭვიანობა რო არ არსებობდეს, ალბათ ამ ამბავს ვერ გავიგებდით. ჩვენ რეკლამა გველოდება ეთერში და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გაცემას ჩვენ, მე თამარ ჩიქოვანი ვარ, ამას აყვარელზია დღეს ჩემი სტუმარი და ჩვენ ვცდილობთ გავიხსენოთ და თქვენთან ერთად შევაფასოთ ის ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი მოვლენები, რომელიც 2011 წელს ხდებოდა, ონაც მაინც ანუ გადავდივართ წინა საახალწლო რეჟიმში. წინა საახალწლო რეჟიმში გადავდივართ, იმიტომ რომ მოდის ახალი წელი, 2011 წელი მთავრდება. თუმცა მე მაინც გონია ბევრი საინტერესო რამ კიდევ მოხდება წელს, არის რაღაცა დღეები დარჩენილი, მაგრამ ну ბევრი რამეც მოხდა, რისი გახსენებაც არ იქნებოდა ჩემი აზრით, ურიკო. Да раз დაგвихмарება იმის პროგნოზში რა მოხდა. რა თქმა უნდა. მედიის თვალსაზრისით, ანუ მედიაში რაც ხდებოდა 2011 წელს, ბევრი საინტერესო ტენდენცია გამოჩნდა ყოველ შემთხვევაში მე ასე მგონია მედიაში მომუშავე ადამიანს. სხვა შეს პირველი რაღაც ესეთი უცნაურობა იყო, როდესაც სატელევიზიო ანძა გადასცეს რაღაც გაუგებარ კომპანიას მართვაში, ახლა დაარსებულ და გაუგებარი პატრონის მქონე რაღაც კომპანიას. შემდეგ იყო უკვე 26 მაისი, რასაც მოყვა მედია ჰოლდინგ პალტრაში შემოსავლების სამსახურის შესვლა, მერე იყო ფოტოგრაფ ჯაშუში ფოტოგრაფების სრულად გაუგებარი ისტორია, მე რომ მკითხოთ. ეხა უკვე გრძელდება ეს გაზეთების ჯიხურებთან დაკავშირებული ისტორია და ნუ მაესტრო აგერ საცხედვარ გასაგებია ეს ყველაფერი. მე სხვა შეიძლება მე იყო ეროსის ნახტომი. აი მაესტროსთან დაკავშირებით მე მაინც მინდა თქვენს გაგახსენოთ და ჩვენს მაყურებელს და მსმენელსაც, რომ 2010 წლის 29 დეკემბერს შარშა
Maestroshi gaçerda ახალი ამბების გამოშვება, იმიტომ რომ იყო კონფლიქტი მართულ კომპანიასთან, სახსრები არ იყო ელემენტარულად გადაღებაზე ვერ დადიოდნენ ჩვენი გადამღები ჯგუფები და ამიტომ გავჩერდით. Და მხოლოდ მაუწყებლობა აღდგა 10 იანვარს 2011 წლის 10 იანვარს ახალი ამბების გამოშვება, ანუ ეს კონფლიქტი არ არის ახლა დაწყებული, როგორც ზოგიერთ სურს რომ წარმოიდგინოს ვიღაცების პოლიტიკაში გამოჩენასთან დაკავშირებით, ეს კონფლიქტი მანამდეც არსებობდა. Თუმცა მე მაინც მინდა ჯაშუს ფოტოგრაფებთან დაკავშირებით რამას, აი გავიდა რაღაცა დრო, აი რა შეიძლება თქვენ ჩამონათოლში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ესე სეგმენტი, ფრაგმენტი ხო, აი რა იყო ეს, იცით იმიტომ რომ აი ვერავ იმიტომ რომ მე ორ ფოტოგრაფს რომელიც ვითომ ჯაშუშები იყვნენ, ვთქვათ გიორგი აბდალაძეს და ირაკლი ქეძენიძეს, სხვადასხვა ღონისძებებზე ხვდები, იღებენ ისე ფოტოგრაფები არიან, უბრალოდ ქურცი კიდე არ შეფხვდრი არსა, ანუ ისინი ისე მუშაობენ. მაგალი არა ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურებში, მაგრამ მუშაობენ. ანუ იგივე ფირმების და იყვნენ საკმაოდ ავტორიტეტული ფირმების, ხო? კარგი ფოტოგრაფები არიან, ხა ამას არც არავინ. რატომ მოხდა მაშინ ეს ჯაშუშობის ბრალდება, საკმაოდ მძიმე ბრალდება? This movie-და თავში რომ აი რაღაცა ეს ისტორია შეექმნა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, ხო, ძალიან დაუჯერებელი ისტორია. ხო, გახსოვთ იმდროინდელი ვერსიები. დაწყებული იქიდან, რას ერთ-ერთი ვერსია იყო, რომ 26 მაისის გადაფარვა. Და არა, გადაფარვა, კიდე ერთი ვერსია, მეორე ვერსია იყო, რომ 26 მაისის ფოტოები, მესამე ვერსია იყო, რომ რაღაც საყრილობაზე ფოტო გაკეთებული ფოტოები და ასე შემდეგ. აი სიმართლეს ვერ გავიგებთ თვითონ, როდის გავიგებთ რა მოხდა რეალურად, იმიტომ რომ ხა გამომიშვეს ციხიდან და რაღაცა გადავიხადე. ხა ჯაშუშის ბრალდება თუნდაც არასერიოზულად ჟღერდეს იმ საზოგადოებაში, რომელშიც მე ვცხოვრობ, საკმაოდ მძიმე ბრალდება. ხო, მაგრამ მძიმეა მაინც, ხო, მე ხა თუმცა ვაღიარე, რომ რაღაცა მე გამოვაშვი რაღაცას. ერთი გაიხსენეთ რა, თუ იყო რომელიმე სერიოზული ჯაშუში, იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში. იცით რა, იყო კოჭოია, მახსოვს მე წლევანდელ ისტორიაში და ბორისოვი, ვინმე ბორისოვი, რომელზეც თუ არ ვწვევი ძებნა. წლევანდელი არა, ადრინდელი ჯაშუშების ფიგურებიც ხო გვახსოვს, არც ერთი არ იყო არ იქ ესეთი შტამბეჭდავი ჯაშუშური ბიოგრაფიისა და საქმიანობის მქონე. მახსოვს ერთი იყო ინფორმაციებს რომ აგზავნიდა საგაზეთო ინფორმაციებს სადღაცა, ნუ ეს შეეთვალა ჯაშუშობას, სტატიებს აკეთებდა, ნუ მაისაა დღემდე ეს, მაისაა და ეს არის ჩათვლილი და ასე შემდეგ. ანუ ისტორია რომელიც ძალიან დამაჯერებელს გახდიდა იმას რომ ის ჯაშუშია და ჩვენ ყველას ეს განცდა გაგვიჩნდებოდა რომ ეს უნდა დაეჭირათ, აბა რა, ასეთი ისტორია არცეც არ ახლდა და ამიტომ თვითონ ამ ბრალდების მიმართ გაჩნდა რაღაც მსუბუქი დამოკიდებულება ჩემის აზრით. და გაჩნდა ის განცდა რომ ნუ როცა ჭირდებათ მაშინ ეს ჩნდება როგორც მოტივი, როცა რაღაც სხვა მიზეზით ჭირდებათ. და იმიტომ იყო რომ ფოტოგრაფებზე ამდენი ვერსიები დატრიალდა და ყველა ვერსია იყო რომ რაღაც მოხდა არახელსაყრელი ხელისუფლებისთვის და მან ჯაშუშობის მოტივით მერე გააჩერა. ვერცერძე ვერ დავდებთ თავს, ხო, რეალობა არ ვიცით. მაგრამ ამ ისტორიაში, ამ ფრაგმენტში ჩემთვის ისევე როგორც ალბათ ბევრი ჩვენგანისთვის საინტერესო იყო ის რომ ფოტოგრაფების საქმე პრაქტიკულად თავის ჭკუაზე წაიყვანა მაინც ჟურნალისტურმა კორპუსმა. იმ გამოსვლებით და მხარდაჭერით, რომელიც კი, იმ მუშაობით, რომელიცაც მან იმუშავა. გამოსვლები, მხარდაჭერა, წერილები, გაშუქება უცხოელებთან კონტაქტი და ასე შემდეგ. და ეს იყო პრაქტიკულად უპრეცედენტო შემთხვევა, მე მგონი, ჟურნალისტური კონსოლიდაციის. და ამ კონსოლიდაცია და ამავე დროს საკმაოდ იშვიათი პრეცედენტი იმისა, რომ შედეგი მიღწეული იქნა. ხო, თუმცა ბევრ ჩემი კოლეგა ამბობს, რომ შედეგი მაინც არ არის, იმიტომ რომ მათ აღიარეს, ანუ ისინი ბრალდება არ მოუხსნიათ და არ გამოსულან გამარჯვებულები და ყოველგვარი ბრალდებისგან თავისუფლები. თუმცა თუ გავიხსენებთ, რამდენი ადამიანია ისეთი, რომელსაც ბრალდებულის აღიარებაც აქვს, მაგრამ მაინც აგრძელებს ციხეში ყოფნას, არ იქნება დიდი მარცხი.
Da Ramaz, ayam sağazdatı çiğurupdan nakavşerebet. Xelisupleba romelis ambobs rom gazdebs arkit kholobs, kho ara ertkhel mogusmeni, tvat Mikhail Saakashvilis ganxadeba ro xelisupleba romelis agar itsers gazetebs da amit sakmod didi finansuri dartqma bejturma media meigo. Ay es jixurebi maints, itoro kha, kide ertkhel babo pekhit siarule albat namdulat sasargebloa. Magram chem saqtan iqo sami jixuri, dges arts erti ar aris da ay am sagmond sudaminchi raxan qidulob kholme gazetebs mixteber nakhivar saatian maratons gavivli iki da gamo mzime yax martal gitkhat ro gitkhat khalisaba metki kho kho arvet ratom ay ratom es gazetebis gavtseleba romelis sak isedat rtuli problema da mouzesrigebeli iqo da kidev upro rtuldeba kho კი რა თქმა უნდა მაგრამ ხა გაჩენ რა სტრატეგია აკარჩევლ ხელისუფლებას რო იყოს არჩეული ასეთი სტრატეგია რომ ხალხს არ მოწონა რისი მაგალითად არის დღევანდელი დღე ხალხს ჰქონდა ძალიან ესეთი მკვეთრი რეაქცია მკვეთრად გამოხატული რეაქცია კვერცხებზე დადებულ მასზე შლოპანზე ხო და დღეს გავიგეთ რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა ეს ძეგლი სხვაგან დადგას გაიტანოს თავსმოაშოროს ხო რო იყოს ესეთი სტრატეგია რომ რაზედაც ხალხს აქვს ვარყოფით რეაქცია იმას ან მოვაშორებ თვალს ან საერთოდ მოვაშორებ ეს მისაღები სტრატეგია იქნებოდა და ხალხს მიცემდა იმის საშუალებას რომ ემართა ხელისუფლების ქცევები და ხელისუფლება მშვიდობიანად ითანამშრომლებდა ხალხთან, ხო? თქვენი მეგობარმა რო გითხრას, რომ ნუ რაღაც არ მოსწონს თქვენში, თქვენ მისას რანგარის გავუწევთ. მერე ის თქვენ ეტყვით იმას და ასე ვარ ჩვენ ყველანი ერთმანეთს ვეთანამშრომლებით, ხო? ხელისუფლება აირჩია ეს გზა მხოლოდ ამ ფრაგმენტში და ძალიან ცოტა მაგალითია ანალოგიური თანამშრომლობის. დანარჩენ ყველა შემთხვევაში, სადაც ის ატყობს, რომ ხალხს რაღაცა არ მოსწონს, ცდილობს ძალით გაიტანოს თავის. ძალიან ხშირად. გვახსოვს ბაზრობები, გვახსოვს ეხლა ქუჩებში რაც ხდება ამ სამაშრო ტაქსის მძღოლები და ყველაფერი. ამის შედეგად გრომდება უარყოფითი მუხტი. აი რატომ უნდა ხელისუფლებას რომ ეს მუხტი დაგროვდეს, იმიტომ რომ 2012 წელი მოდის არჩევნების წელი და ხა თუნდაც არც არავინ არ გამოჩენილიყო, ანუ მეორე რაღაცა პოლიტიკური ცენტრი არ გაჩენილიყო, მაინც ამდენი უკმაყოფილო ადამიანი წინა საარჩევნოდ ხა დიდად არ უნდა გინდოტეს, ხო? იმიტომ რომ გარდა იმისა რომ თქვა ხა კარგი მეფეხიციარული მეზარება უამრავმა ადამიანმა რომელიც იმ კიოსკში იჯდა და გაზეთებს ყიდდა და ამით მინიმალური შემოსავალი ჰქონდა რომ შიმშილით არ მომწარიყო ხო ეს ადამიანი და მათ უკან დგომი ოჯახის წევრები აღმოჩნდნენ ზუსტად ისევ დაზარალებულები და გაბრაზებულები ხელისუფლებაზე. აღარ ვლაპარაკობ ძღოლებზე, აღარ ვლაპარაკობ ბევრ ადამიანზე, რომელიც ისე, ნუ, აი ამ ქუჩის გამყიდვლებს და ბევრი გამოდის ძალიან და რატომ უნდა გინდოთეს ეს? მე მგონი რომ თუ კი შენ ამ გზას ადგეხარ როგორც ხელისუფალი არჩევაზე რა, რომელიღაცას ირჩევ. იმდენ თავის პლუს მინუსები ყველაფერს არ. თუ კი ამ გზას დაადგები, ხო რუსული ხელისუფლება ხშირად არის, რომ ძალაზე აკეთებს აქცენტს. Ну, მიიღო ის რაც იგივე არაბული რეალობა ახსენეთ და იქაც იგივეა. აზიატური პრინციპი არის ერთად, ხო? თუ კი იმდენად ძლიერი ხარ, რომ შენთან დაკავშირებით შანსიც კი არ ჩდება, რომ ვინმე გაჯობოს მაშინ მთელი ძალაუფლება შენია. მაგრამ თუ კი შანსი გაჩნდა, რომ ბზარი გაუჩნდა შენ აი ამ ძალაუფლებას, მე იმ ბზარში იმხელა ეს ენერგია გადმოხეთქავს, რომ წალეკავს ყველაფერს, რაც არაბეთში ხდება. ხელისუფლებას ჰქონდა აი ამ თავის ოპონენტების პრაქტიკულად ნულამდე დაყვანის გზით, მათი ავტორიტეტის ნულამდე დაყვანის გზით.
იმის შანსი რომ აი ასეთი ხელუხლებელი ძალაუფლების იმიჯი შეინარჩუნებინა და მაშინ ეს დაუთმობლობა მას კიდევ უფრო მეტ ძალას მისცემდა. ქართულ ჟარგონზე ვამბობ, დაჩმორება, ხო? Ხო, მაგრამ იცით რა არის, არამართლებს რა ეს დაჩმორების, ასად არამართლებს და ხალხი რომ არის მაგრამ სტრატეგიაში არამართლებს, ახლობელ ახლო სტრატეგიაში ამართლებს. შორეულ სტრატეგიაშია რომ პეთქდება და თუ შორეულზე არ ფიქრობ და მარტო ხვალინდელზე ფიქრობ და ზეგინდელზე აღარ მიგდის ფიქრი, იქ ამ გზით შეიძლება წახვით. იმიტომ რომ ყველას გონია რომ აი 40 წლის მერე ხო აუფეთქდათ იმად და ნუ სანამ 40 წელი გავა იქამდე მე წყარდა მშვიდად ვიქნები და ვიქნები ძალიან შეუვალი და მკაცრი. ხო, რა თქმა უნდა. თორე ის რომ დღეს მაგალითად ის კვერცხები გადაიტანეს, მე მაინც მგონია რომ სწორედ ალტერნატივა რომ გამოჩნდა, ხო, ფიზიკურად გამოჩნდა არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ხალხში რომ ეს აღქმული იქნა როგორც ალტერნატივა. ეს ხმები ხო, ბიძინა ივანიშვილის ხმები ხო, ძირითადად ხელისუფლებამ გააჩინა. ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტმა, რა თქმა უნდა, ყველა გამოკვლევებში ყოველთვის მას მაღალი პოლიტიკოსებზე მაღალი ავტორიტეტი კი ჰქონდა, ისე რომ ნუ ვიფიქრებთ რომ ეს არის, მაგრამ აი ეს ხარისხი რეიტინგისა, რაც დღეს მწიფდება მასში, აი ეს უკმაყოფილო ხმები. ასე ამიტომ მრავალპარტიულობა კარგი, რომ ყოველთვის ამყოფებს თითოეულ მხარეს უფრო ფრთხილად, უფრო ფხიზლად, ვიდრე მაშინ, როდესაც მას საფრთხე არ ემუქრება, იმიტომ რომ ეს საფრთხე მეორე მხარე ყოველთვის არის. აი ასეთი საფრთხე სანამ არ დაინახეს, იქამდე ანგარიში არ გაუწიეს და კვერცხები იდო. ეხლა რომ დაინახეს, უკვე ხალხის განწყობილებას უწევენ ანგარიში და გადააქვს კვერცხები უფრო მოფარებულ ადგილას. ანუ ეხლა ველოსიპედები ნახავთ, ველოსიპედები მაგრამ ველოსიპედზე რაღაცა მძაფრი რეაქცია არა. ხო, არა, ეს კვერცხები რაღაცა განსაკუთრებული რაღაცა. მთელი დასავლეთი იქ ყველგან არის დაახლოებით 50%-ის გარშემო ბრძოლა, ხო? და თითოეულმა გამარჯვებულმა იცის, რომ მან მხოლოდ 10%-ით გაიმარჯვა და ყოველთვის შეიძლება ეს 10% მერე უკვე მის საწინააღმდეგოდ წამოვიდეს და ამიტომ არის რომ ფრთხილ უწევს ანგარის მოსახლეობას, თორე არც ერთი პოლიტიკოსი არ არის იმ ჯგუფისა, რომ მაინდამაინც თავისი ნებით გაუწიოს მოსახლეობას ანგარიში. დემოკრატია მაგიტომ არის კარგი სისტემა, რომ თვითონ სისტემა აიძულებს თითოეულ მათგანს გულში რაც არ უნდა ფიქრობდეს გაუწიონ ანგარიში. რამაზ, ანუ მაინც მედიას რომ მეუბრუნდეთ, ხო? ცეც მოკლედ, იმიტომ რომ რეკლამა გვაქვს ესე ეთერში. არის მოსალოდნელი კიდევ რეკლამა. რაღაცაშია საქმე აშკარად. არის მოსალოდნელი რომ 2012 წლამდე თქვათ აი ესეთივე უსიამოვნო ექსესები მოხდეს, რაც დაემართა თქვათ მაესტროს, რაც დაემართა და რა გაზეთზე ჯიხურებს. სხვა ჯერ კიდე ერთი მოვლენა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ბათუმელების ჟურნალისტს ეხება, რომელსაც აშანტაჟებდნენ და ამოიცნეს რომ კუდი სანამშრომელი იყო, მაგრამ არც არავინ არ დაუკავებიათ. ანუ აი ეს გავსი ესეთი უსიამოვნო ინციდენტები, როგორ ფიქრობთ? არჩევნებამდე კიდევ ბევრი გველის, ანუ რისთვის უნდა ვიყოთ მზად? სანამ ეს პარიტეტი იარსებებს, ძალთა პარიტეტი გარკვეულ თვალსაზრისით, იქამდე ნამდვილად ეცდება ხელისუფლება რომ იყოს ფრთხილად. აი თუ აღმოჩნდება რომ ან ძალიან დაჯებნა თვითონ, ან თუ კი აღმოჩნდება რომ ძალიან დაიჯებნა მეორე ძალის მიერ და მას უკვე დასაკარგი აღარაფერია. აი გასაღებად. ჩვენ ისევ რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გაცემას ჩვენ, მე თამარ შიქოვანი ვარ, რამაზ აყვარიძეა დღეს ჩემი სტუმარი და ჩვენ ვიხსენებთ ამ წლის 2011 წლის ყველაზე დასამახსოვრებელ ალბათ მოვლენებს. მე მახსოვს ამ წლის მოვლენებიდან რობერტ სტურუასთან დაკავშირებული ეს ისტორია უსიამოვნო, როცა ქსენოფობიის მოტივით ის სამსახურიდან გაათავისუფლეს და ის რაღაც ხარდაჭერის აქციები, რომელიც სიცხეში თბილი აგვისტოში თბილისში იმართებოდა და მახსოვს კიდევ ერთი შერონ სტოუნის ჩამოსვლა, რომელიც რაღაც მეორედ მოსვლა იყო საქართველოში, სრულიად ნაციონალური ტელეარხები, ასე ვთქვათ,
ვის ყოველფეხის გადაადგილებას იგი ძალიან დიდი ყურადღებით და ინტენსიურობით გვაწვდნენ ჩვენ მაყურებელს. სახელმწიფო მოვლენა იყო. აგვისტოს 5 დღე მე არ ვიცი გუშინ ყოფილა თითქოს არ ვიცინახავ, მაგრამ ნუ ის რაც ყოველ შემთხვევაში რისთვისაც იყო ჩაფიქრებული რომ სოფლიოს გაეგოს ასე ვთქვათ სიმართლე საქართველოში მომხდარ მოვლენების შესახებ მე მგონი ვერ შეძლო იმიტომ რომ ძალიან ცირე შემოსავალი ქონდა ანუ მაყურებელმა არ მიიღო შეერთებულ შტატებში საკასო შემოსავალი ძალიან პატარა შემოსავალი იყო ანუ ესეც ჩავარდა არ გაამართლა შემოსავლით თუ იმჭილებ არ გაამართლა მე ეჭვება რომ შინაარსი არ მინახავს არც ეკრანული ვერსია სამწუხაროდ. ისე ყოფილა სამწუხაროდ მეც ვერ უყურებდი. და შემთხვევით ნაცნობები რომლებიც მიზიარებდნენ შტაბისტებს და მეტნაკლებად რომელთა გემოვნებასაც ვენდობი და თუ არ ვწები ისიც არისო წესიერად გადმოცემული აი საქართველოს ტკივილი ყოველ ამ მოვლენასთან დაკავშირებით. რაღაცა ძალიან ძალიან ჰოლივუდი იყო. ძალიან ჰოლივუდი იყო. ისე რომც დაუშვათ ყოლა და მაყურებელი იმ მესიჯს როგორც დღეს ვიძახით მიიტანდა რაც ჩვენ გვჭირდებოდა თუ არა ეგეც საკითხავია თან როდესაც ძალიან იაფასიანად კეთდება ტრის ხატი ანუ ყველაფერში დაუშვათ რუსია და ეს ტექნიკა უკვე მაყურებელზე აღარ მუშაობს მეთუმეტეს დასავლეთი რომელმაც ცუდად იცის რუსეთი უფრო ქართული უკეთესად დაიჯერებს უფრო დაიჯერებს იმას რაც შედაც რუსეთი დამნაშავეა და იმათ ყოველთვის ეჯვეპარებათ ხოლმე ვერ წარმოუდგენიათ რაღაცები ხო ამიტომ მეტი დამაჯერებლობა შეიძლება და ჭირდებოდა და არა მექანიკური რაღაც პროპაგანდისტული იმის ლენტის პროპაგანდა საერთოდ აი როგორ ფიქრობთ თუნდაც ბოლო ერთ წლის განმავლობაში ანუ რამდენად ისე მოქმედებს ჩვენზე ანუ ზემოქმედების ქვეშ მაინც ვარდებით რაღაცა პროპაგანდისტული რაღაცების ვიცით რა არის პროპაგანდა საერთოდ რაღაც დრომდე ჭრის ხოლმე და საინფორმაციო ზემოქმედება ეგრე უნდა ვარქოთ ხო საინფორმაციო ზემოქმედება შეიძლება იყოს კარგი და ცუდი. თუ კარგად არის გაკეთებული, რა თქმა უნდა, მოქმედებს და მოქმედებს. თუ ცუდად არის გაკეთებული, მაშინაც ოღონდ მოქმედების არეალი აქვს სხვანაირი. ინფორმაციას თუ სხვა ინფორმაცია ეჯახება, მაშინ არის რომ შეფასება შეგილია. თუ სხვა ინფორმაცია არ ეჯახება და მარტო ის ინფორმაცია გაქვს თავში, რაც პროპაგანდა აი მანქანით, საინფორმაციო მანქანით ჩამოდის, მაშინ ის რჩება. ჩვენ უცხოეთიდან არაფერი არ მოსდიოდა საბჭოთა მოქალაქეებს და საბჭოთა პროპაგანდა ამიტომ ინერჩებოდა. როგორც კი გაიხსნა მეტნაკლებად საინფორმაციო საშუალებები და შესაძლებლობა მიეცათ იმისა, რომ შეედარებინათ ერთი მეორესთვის, იქ არის რომ მე აფასებ, რომ ესე იგი ის მარტო პროპაგანდა იყო და მეტი არაფერი. და იქ არის რომ მუშაობას იწყებს უკვე დამცავი მექანიზმი. ახლა ჩვენ დავიწყეთ ერთ-ერთი შუაწელში პერიოდში იყო ერთ-ერთი თემა გაზეთები, რა გახდა გაზეთების პრობლემა. აი ესეთი დამბალანსებელი სახელისუფლო ტელე პროპაგანდის ეგრევე დავარქვა გახდა გაზეთი და ის ვისაც სხვა ინფორმაციის წყარო არ აქვს, მან აღმოაჩინა რომ ერთს ამბობენ ეკრანზე და მეორე რამე ამბობს გაზეთი. უკვე გაჩნდა ორი ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია და მან დაიწყო ფიქრი. აი ცუდი რამეა. რაც გამოჩნდა იმაში, რომ გაზეთი უკვე მნიშვნელოვანია, ის ერთი გაზეთიც კი, რომელიც შეიძლება მთელ სოფელზე ერთი იყოს, ის მერე ტრიალებს და თავის საქმეს აკეთებს, ასე ვთქვათ. და ეს გამოჩნდა სოციოლოგიურ გამოკვლევებშიც. ანუ ის რისი იმედიც შეიძლება ხელისუფლებას ყოველთვის ჰქონდა და ეხლაც ჰქონდეს, ამ ხელისუფლებას და ყველა ხელისუფლებას, რომ რეგიონები ნაკლებად აქტიურები არიან პოლიტიკურად და მათ უფრო ადვილად შეგეძლო ტელევიზია რაღაცა ხო რაღაცას ხედავთ რომ ესეც სურათი აღარ არის და პრაქტიკულად გარდა სამი რეგიონისა ეს არაქართულენოვანი რეგიონები რო დავარქოთ ასე
Da samagrelo. Da samagrelo, samagrelo fenomeni ar vici simartlı gitkada ver kutabı uprozusta. Da ilk gide ara kartolu önüman şey ise problem var. İlk ay yasadan balansı belli informasyon armiyiz. O yüzden gazete kartolu gazete tarihçinadır. Արեցնո բեն օդ։ Իքա ձալ մաղալի խելիսուպլեբի սատմե։ Իքա մաղալի խելիսուպլեբի։ Խարդաչերա։ Ամոս ռո դա ինախավ խելիսուպլեբը, რა თქმა უნდა, ეცდება რომ გაზეთების ბედიღვალი რაღაცნაირად შეცვალოს. Თუ იქარდა უწყოს ადგილზე, ყოველ შემთხვევაში აქ შექმნას რაღაც ისეთი პირობები, როცა ეკონომიკურად გაზეთ ძალიან გაუჭირდება. Ესა ეს პოლიტიკური ბრძოლა არის და გასაკვირი ასეთი მოვლენები არა. Უბრალოდ მოსაფიქრებელია, რით შეიძლება საპასუხო ნაბიჯი გადაიდეს და შეინარჩუნო თავი. Თორე თავი შეინარჩუნებაზე თუ არ იფიქრა ერთმა ადამიანმაც და ცალკეულმა ინსტიტუტებმაც, როგორიცა მედია, წარმოება, ბიზნესი და ასე შემდეგ, ისე რა თქმა უნდა ყველას ვისაც ძალაუფლება აქვს, ეცდება ეს ძალაუფლება ბოლომდე გაატაროს. Რამაც ხალხი ის არაჩვეულებრივი დღე ჰქონდა მედიას მაშინ, როდესაც თითქმის ყველა ყველა გაზეთ ტირაჟი, რომელმაც გამოქვეყნა ბიძინევანიშვილის პირველი წელი, გაიყიდა, მე მგონი, არცერთი ეგზემპლარი არ იყო არცერთი გაზეთის დარჩენილი საგაზეთო კიოსკებში. Მე ვიცი, რომ ხვალინდელ ამ პრეზენტაციაზე, ქართული ოსმების პრეზენტაციაზე გულისხმობ, მე მგონი, სპეციალური გაზეთიც არის, რომელიც დარიგდება. თქვენი რა ზელით, ანუ ხვალინდელი დღისგან ხვალ სამ საათზე, რაც ხდება დიდ საკონცერტო დარბაზში, რა მოლოდინი გაქვთ, ანუ აი რა? Ну, албат минималური რო რაღაც იურიდიული სტრუქტურა შეიქმნება, იურიდიული სტატუსის მქონე სტრუქტურა, რომელსაც ორგანიზაციულად შეიძლება ნაბიჯები გადადგას და ნახავთ უკვე რა ორგანიზაციული პოტენციალი აქვს ადამიანთა ამ გაერთიანებას ივანიშვილის გარშემო. ჯერ ხო ორგანიზაციულად არაფერი არ მოხდა, რომ კონკრეტული ერთი ადამიანის ფიგურა ჩანს. მეორე ალბათ ბატონ ბიძიან თვითონ გამოვა და ალბათ დაალაგებს იმ, ეს იქნება ფაქტურად პირველი ასეთი საჯარო გამოსვლა პოლიტიკური ჟღერადობის, ხო? ალბათ დაალაგებს იმ კრედოს, რა მიმართულებით უნდა მას ხალხის წაყვანა. ეს პოლიტიკური მიმართულებაა თუ საზოგადოებრივი რაღაც მიმართულება არის, ხო? Ანუ პოლიტიკა და საზოგადოებრივი ორგანიზაცია, პოლიტიკური და საზოგადოებრივი ორგანიზაცია სხვადასხვა ინსტრუმენტებია, თორე ერთი და იგივე საქმისთვის შეიძლება გამოიყენო. მაგრამ აი რა საქმეების გაკეთება მიაჩნია მას უპირველეს ყოვლისა საჭიროდ, ალბათ არ გამოჩნდება. მერე ნუ გამოჩნდება თვითონ მოსახლეობის სახეებში, გამოჩნდება რა მოსახლეობის ინტერესი, უკვე რამდენად დაინტერესებულია რეალურად მოსახლეობა. Да, албат გამოჩნდება ისიც, მე უფრო მამუკამთქვა, მე მგონი ამას წინა წარეშიძე, მე უფრო ორშაბათს მე მაინტერესებსო. ორშაბათს სამშაბათს რა მოხდება, ხო? ხოლო მერე რა მოხდება, მერე როგორი გაგრძელდება, გინდ ის რაც მოგახსენეთ ორგანიზაციული მხარე, როგორ ამუშავდება ამ პარტიის ან ხელისუფლება ეს მხარე? აი ხელისუფლება, ეცეთ, დღეს კითხულობდი ერთ-ერთ უცხოურ გამოცემასთან ინტერვიუში, გიგა ბოკერიას ციტატა იყო ნათქვამი, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას რუსეთის გავლენის ქვეშ აბრუნებსო, ანუ როგორ ჩანს ხელისუფლების ისევ ეს არის, როგორ ჩანს. აი ეს მოქმედებს, იმიტომ რომ რამდენად ჯერ ესეთი ხა არ ვიცი, როგორ აბრუნებს ხო? მე თუ არ მინდა დაუბრუნდე, რანაირად მიმაბრუნებს ვინმე სად? იმიტომ რომ ის რომ შენ გინდა ევროკავშირში და შენ გინდა დასავლეთისკენ, ეს არაერთი გამოკითხვით არის ნამდვილად დადასტურებული, ხა რამდენად ზუსტად იცი ეს რა არის? ხო, ისედაც რას ნიშნავს? მაგრამ რუსეთი იბრუნებს რო? არა, ნუ რუსეთში რა ხდება, ძალიან საინტერესოა ჯერ ეს ერთი დღევანდელი მიტინგი. მაგისთვის ხელა დღეს რუსეთში შეიძლება ესეთი ვულკანები ამოიფრქვას, რა რუსე გვიანი ღვიძებს, მაგრამ თუ გაიღვიძა ღმერთმა უწყეს, მე როდი დაწყერდება. ცუდათი ცუდი იცის ხოლმე, ხო, ცუდათი. არაბები შეიძლება სანადრელი გაუწეს, მაგრამ ნუ ეს ნამდვილ ესე ჯერ მხოლოდ ძალიან მცირე ნაბეჭდებია. Ага, радше хება იმას რუსეთი თან ივანიშვილი აბრუნებს თუ არა? საერთოდ ეს ივანიშვილის გარუსების
ვერსია ძალიან ხმელის მომგვრელი არის. ეს ხელოვნურია მე მგონი ხო? არა, ხელოვნური არა, კატასტროფულია ხელისუფლებისთვის. გამოდის რომ რუსეთის გავლენით მომქმედი ბიზნესმენი აფინანსებდა ამ ხელისუფლებას. აფინანსებდა და ვიღაცამ რომელღაც მასში იყო რეაქციაში რა წარწერაში და ეკრანოში თუ ინტერნეტში აღარ მაქვს. Kaçu tu Putin'i eklesiyas mişenebza institutu Polisiyas tuis mankanebs qedulobda da skolas mere montebda. Ravas verchi mashin ambudis isero sheliba idioturi magram uku dasuna gaaketus adamian adamian kho fikrobs imas razadze ubnebian ara marto ekosavit jurivit eko svar gamoscems. Da xandaxan goniya ro xelisupleba garda imisa rasats tvitun ambobs svadasknebs aghar aketebs da es adamianebi aketeben tan rato abrunebs ivanishvili sakartvelos rusetan da arabruneben is biznesmenebi romeltats kari xelisuplebam gauxsda rusin politikashi ar arian ara arapireben premier ministrobas da prezidentobas onu met arvits რამაც ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება რომელიც ნუ კი რაღაცა პატარა რაღაცა საზაგლობებს აკეთებს თქვა ქართულ ბანკი იქ რაღაცა ვიღაცა დაიჭირა ხო ანუ ელოდება ეხა რა იქნება და შემდეგ იქნება რამე საპასუხო იმიტომ რომ ნუ ჩვენი ხელისუფლებიდან გამომდინარე საჭირო რომ შვიდად დაწყნარათ ეხა ელოდოს მეორე რაღაცა პოლიტიკური ცენტრი როგორ იკრებს ძალას და როგორ ორგანიზაციულად ეწყობა და რაღაცა უფრო და უფრო მეტი ადამიანის ნდობას იმსახურებს. ამ 7000-ს დაელოდება 2012 წლამდე. გააჩნია 107-ში რა შეიძლება ვიგულო. ხო, ამეთზე. იმიტომ რომ ხელისუფლებას იმის პოტენციალიც აქვს, რომ წმინდა პოლიტიკური ბრძოლა გააჩაღოს, ოღონდ თუ ისეთი არადამაჯერებელი თან ძალიან ხშირად როცა ფიგურირებს რუსეთის აგენტობა ახლა ჩვენ უკვე ეს თემა გავიარეთ ხო და ახსენეთ რომ პლაცერული დამოკიდებულება მაგ ბრალდების მიმართ ბივანიშვილს რომ წარეხებოდეს აღარ არის და ახლა ამის დატრიალება ხელახლა უკვე ძალიან იაფასიანი და დაბალი ხარისხის პოლიტიკური ინსტრუმენტია მე ვისურვებდი რომ ცოტა მაღლა აეწიათ თავიანთი პოლიტიკური ბრძოლის დონე ხელისუფლებას. Ну, არა საინტერესო ხდება საფუძველი საურები. Да, შეუძლია ხელისუფლებას ძალიან მაღალი დონის პოლიტიკური ბრძოლა წინვალეთი ბრძან ხოლმე როცა ჭირდება. Тут თავი შეიწუხეს და ეძებს მაგ მიმართულებით, რომ აბა პოლიტიკური არგუმენტები როგორია, აბა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თუ ეძებს იმ მიმართულებით თუ გააგრძელებს ბრძოლა რომ აბა დაიჭიროთ შევაშენოთ და ეს გზაც არსებობს და სამწუხაროდ ხშირია მაგრამ რაც უფრო მეტად იმოქმედებენ ამ ამ დაშინების მიმართულებით მიწმეტი ხმები აღმოჩნდება მათ მეტოქესთან ისე რომ ეს მათთვის დავუშვათ ერთ დაშინებენ მაგრამ იმ დაშინებული შემხედვარე მეორე თუ ადრე მერყეობდა ახლა უკვე აღარ მერყეობს მისცემს ხმას ოპოზიციას ხო ამდენად მომგებიანი სტრატეგია რომ შეარჩიოს ხელისუფლებამ და ყველაფერი გადავიდეს ჩვეულებრივ ცივილურ პოლიტიკურ ბრძოლაში ხო აი ესე როგორც ეროსისტემაზე იყო რომ მოდი გადავიდეთ ჩვეულებრივ ცივილურ სასამართლო დაპირისპირებაში. ანუ ის ფორმები გამოვიყენოთ, რა ფორმებიც კაცობრიობას აი ამ ტიპის დაპირისპირებისთვის გამოუმუშავებია. და არა რაღაცა შევარდე და რაღაცა ოკუპაცია გაუგეთო ტელევიზიის შენობას, მე მაინც იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველანი უახლოეს დღეებში დაბრუნდებით იქ სადაც ვიყავით, აიდან წამოვადით და რაღაცა მუშაობის პირობებს უკეთესად გაქნება. უკეთეს პირობებში არ მოგიწევთ, მე რამდენიცაც ეკრანიდან მახსოვს თქვენ რაღაც სხვა პერსპექტივებიც გაქვთ, რომ უფრო გაფართოვდეთ. პერსპექტივა ყველას აქვს, ქვეყანასაც, ტელევიზიასაც და კონკრეტულ ადამიანებსაც, ოღონდ მოდით ეს უკვე 2012 წლისთვის გადადოთ. რამაც ძალიან დიდი მადლობა, მე მაინც გონია, რომ ხვალინდელი დღეც ალბათ იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა 2011 წლის საქართველოს ისტორიაში. ნახოთ ხვალ
kartuli otsneba, davine axavt qolos shemtkhovash, daarsteba es organizatsia. Gaishipreba sinarsia motsnebis. Xo, tumtsa jobia ro qolos chven chveni otsnebebi kondes da maksimalurat vetsadot ro es otsnebebi, chesti ar daazaralo sva adamiani da kveqana, no qolos chven chveni otsneba kondes da vizrunot rom realizatsia movaqpinot. Tsalyan didi madloba, ramas aqvaridze iqo dges chveni stumari, tken uqurebit gadatsemas chven, me Tamar Chikovani var da zustad 1 kvirit gemshtobebit. Thank you.